სახელმწიფო ბაჟის შესახებ კანონში ცვლილებებს ყოფილი მოსამართლე ირაკლი შავაძე აპროტესტებს და მას სახელმწიფო ბიუჯეტის შევსებას უკავშირებს. შავაძის თქმით, მოსამართლეები მოსარჩელისგან შეუსაბამოდ დიდ ბაჟს ითხოვენ. 2012 წლის 22 ივლისის კანონში შესული ცვლილებების თანახმად სამოქალაქო დავებზე ბაჟის გადახდა არა საერთო სასამართლოების დეპარტამენტის სადეპოზიტო ანგარიშზე, არამედ სხვადასხვა სახაზინო კოდზე ხორციელდება. რამდენიმე თვეა სასამართლოებს აქვთ მითითება სამოქალაქო საქმეების განხილვისას მოთხოვონ მოსარჩელეებს თავის საგნის ღირებულებაზე მეტი სახელმწიფო ბაჟის გადახდა, რათა შეიცვალოს სახელმწიფო